მაუბრებს, დიახ, ეს კაციას და სკუტარიძის ორივეს პროცესია პარალელურად, ვინაიდან იმდენი პოლიტპატიმარი პროცესი, დღეში 2-3 და უფრო მეტი პოლიტპატიმრის პროცესი მიმდინარეობს. საბოლოო ჯამში ის ფარსი, რომელიც აქვს ჩვენს ქვეყანაში, სამწუხაროდ არ იძლევა შესაძლებლობას, რომ ხელისუფლების გუნდის, ჯგუფის ქართული ოცნების, რომელსაც მიტაცებულია ხელისუფლება, რაიმე მათგან გაკეთებულ განცხადებას გულივრულობასთან, ადეკვატურობასთან და სანდოობასთან კონდეს კავშირი. ის რაც დღეს მაკა პოჭოლიშვილმა გააკეთა გენერალურ მდივანთან ერთად, რომ თითქოს რაიმე სახის პასუხისმგებლობის აღება შეუძლიათ პროცესებზე, ეს არის სამარცხვინო და სასაცილო. პირველ რიგში ის რომ ჩვენ ვიცით, რომ ეუთოს სხვადასხვა მისიის შეფასებები და ერთია როგორც ეუთო ორგანიზაცია და როგორც გენერალური მდივანი აკეთებს ამ შეფასებებს და რა თქმა უნდა პირველ რიგში პრიორიტეტი უნდა იყოს ადამიანის უფლებები და თავისუფლებები, დაყალბებული არჩევნები, რომელზეც ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულებად მათ შორის შეიძლება ჩადებული იქნას ამ ნაწილში ის ეუთო ოდირის დასკვნა, რომელიც არჩევნებთან დაკავშირებით არსებობს. რაც შეეხება პოჭოლიშვილის განცხადებას, მათ ადეკვატურობასთან დაკავშირებით აქვს პრობლემა. ერთი პირობა, რის შემთხვევაში შეიძლება ჩვენ მათ ვენდოთ, ეს არის ახალი არჩევნები, შესაბამისი საარჩევნო გარემოთი და მეორე პოლიტიკური პარტიების განთავისუფლება. აი ახლა გითხარით დასაწყისში, რომ ორი პოლიტპარტიის პროცესია, კაციასი და სკუტარიძესი ერთდროულად პარალელურად მიმდინარეობს. და ამ პირობებში როგორ შეიძლება ჩვენ რაიმე სახით პასუხისმგებლობაზე ვისაუბროთ იმ გუნდისა, რომელმაც კონსტიტუციური გადატრიალების გზით ჩაიგდო ხელში ხელისუფლება, არავინ არ აღიარებს ევროპის და მსოფლიოს მასშტაბით ფიზე ჩამოსაწვეული ქვეყნების გარეთ. მათ ლეგიტიმაციაც აქვს პრობლემა და არალეგიტიმურები არის. და ამის შემდეგ ისინი საუბრობენ რაიმე სტაბილურობაზე, ან ამბობენ, რომ ისინი აიღებენ რამეზე მომავალში პასუხისმგებლობას. პირველ რიგში პასუხისმგებლობა უნდა აიღონ ქართული საზოგადოების წინაშე, პოლიტპატიმრების ოჯახების წინაშე და იმ საერთაშორისო ორგანიზაციების წინაშე, ვისაც მისცეს თავის დროზე გარანტიები, ვისაც თავის დროზე უთხრეს, რომ ისინი აპირებდნენ სამართლიანი არჩევნების ჩატარებას და ამ პირობით ჩვენ მათ შორის ტექნოლოგიების არჩევნების ჩატარებაში, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან საუბარში ოპოზიცია, პროდასავლური ოპოზიცია, პროდასვალური პარტიები მზად იყვნენ შესულიყვნენ სამართლიან ბრძოლაში 21 ოქტომბრის არჩევნებში. მაგრამ ჩვენ ვიხილეთ, რომ ქართული ოცნებამ ეს სიტყვა გატეხა და ქართული ოცნება ფაქტურად ჩამოყალიბდა 21 ოქტომბრის შემდეგ რუსულ რეჟიმად, რუსეთის ინტერესების გამტარებელ რეჟიმად. აქედან გამომდინარე, რაცა უნდა შეხვედრა ჩატარდეს, თავარი ამღიარებელი ლეგიტიმაციის მიცემი არის ქართული საზოგადოება და ის სუბიექტები, ვინც არჩევნებში მონაწილეობენ, ან პოლიტიკურ პროცესში იღებენ მონაწილეობას. აქედან გამომდინარე, ენანაირი პასუხისმგებლობის იმედად ვერ ვიქნებით. კი ბატონო, მაშინ რის იმედად იქნება პოლიტიკური სპექტრი და რის იმედად უნდა იყოს საზოგადოება, რომელიც ამ რეპრესიების მსხვერპლი ყოველდღიურ რეჟიმში ხდება, ხო? არ აქვს მნიშვნელობა აქციის 50 მონაწილე დგას რუსთაველის გამზირზე და არ იკეტება გზა თუ ძალიან ბევრი და გზა იკეტება. ქართული ოცნება ყველა ამ პროტესტის საღამოს თუ დილას ადამიანებს აკავებს და აკავებს ძალადობრივი მეთოდებით, ხო? რის იმედად უნდა იყოს ეს საზოგადოება და რის იმედად არის პოლიტიკური სპექტრი? თქვენ ახსენეთ ახალი არჩევნები, რომელიც ერთადერთია, რაც პოლიტიკურ კრიზისს დაასრულებს. პირველ რიგში ის მტკიცე პროტესტი და თქვენ თვითონ ახსენეთ სიტყვაში, რაოდენობის მიუხედავად საზოგადოება აწუხებს ქართულ ოცნებას და უქმნის დისკომფორტი უშინაც კი სუღალნათელი იყო. ეს არის პირველ რიგში მტკიცე პროტესტი. ამ პროტესტში ოპოზიციის აქტიური მონაწილეობა და ჩვენი კოალიცია და ჩვენი პარტია აქტიურად არის მონაწილე და თანამონაწილე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მათ შორის საერთაშორისო ზეწოლის გაძლიერება, მიუხედავად იმისა, რომ ეუთოს გენერალური მდივანი ჩამოვიდა, მისი მნიშვნელობა ამ ნაწილში შეიძლება იყოს ძალიან დაბალი იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ საერთაშორისო მიმართულებით გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი, მათ შორის სანქციების ნაწილში, მათ შორის არაღიარების ნაწილში და ეს უნდა გაგრძელდეს. და რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებას კურამი აწუხებს, ეს არის ორი საკითხი.
პარლამენტის არაღიარების საკითხი, ანუ არჩევნების შედეგების არაღიარება და პოლიტიკური პატიმრები. ძალიან მნიშვნელოვანია მესამე საკითხი, რაც უნდა გავაკეთოთ, პოლიტიკური პატიმრების ოჯახების ხარდაჭერა, რათა მათმა ოჯახის წევრებმა, მათმა პატიმრებმა მიიღოს ის, რისთვისაც ისინი იმძლიან და ეს არის ღირსეული გათავისუფლება. და მეოთხე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, თქვენ ნახეთ CSKO-ს განცხადება, არ ვიცი ალბათ ნახავდით, სადაც CSKO-ს ეთყობა პანიკური დამოკიდებულება, ვინაიდან როგორც ჩანს, მათ ჩაატარეს კვლევები და ცენტრალური საარჩევნო კომისიის ნდობა საზოგადოებაში არის მინიმუმს ჩამომცდარი. აქედან გამომდინარე, იმათ დაიწყეს ახსნა განმარტებები, თავს დაესხნენ საერთაშორისო ორგანიზაციებს, მათ შორის PAS-ს და ამბობენ ისეთ სისულელეებს პირდაპირ და სიხალბეს, რომ თითქოს მესამე დღეს გახდა ცნობილი, რომ ბიულეტენები ეგრეთ წოდებული ფარულობა, ანუ ბიულეტენები შევლავდა და არ იყო დაცული და მესამე დღეს არა და იმ დღესვე თელი საზოგადოება, პოლიტიკური პარტიები, სადამსჯელო ორგანიზაციები ამაზე საუბრობენ. ანუ ქართულ ოცნებას ცენტრალური საარჩევნო კომისიის განცხადების სახით ემჩნევა, რომ მათ აქვს ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევები. ეს გამოწვევები და ეს პრობლემები არის იმ თანმიმდევრული ნაბიჯებით, რაც ოპოზიციამ უნდა გააკეთოს. ანუ თანმიმდევრულები უნდა ვიყოთ უფრო მეტად და რა გულისხმობ თანმიმდევრულობაში. არაღიარების პოლიტიკაში უნდა ვიყოთ პრინციპულები. და როცა ჩვენ ვსაუბრობთ ამ თანამშრომლობ საქართველოს პარლამენტთან, არ უნდა ვითანამშრომლოთ საქართველოს პარლამენტთან და მათ შორის საქართველოს ეგრეთ წოდებული პარლამენტის მიერ შექმნილ რაღაც ცირკსთან და მათ შორის იმ ფასადურ საგამოძიებო კომისიასთან, რომელიც არის. ეს არის პრინციპული მიდგომა და ეს არის თანმიმდევრულობა. ჩვენ ამ თანმიმდევრულობას შევინარჩუნოთ. ეს არის მთავარი ინსტრუმენტი წინააღმდეგობა, მტკიცე პროტესტის ხარდაჭერა, თანმიმდევრულობა და არაღიარება ხელისუფლების იმ შტოებისა, რომელიც ქართულმა ოცნებამ მიიტაცა და ჩვენ ღიად ვამბობთ, საქართველოს მთავრობა და საქართველოს პარლამენტი არის კონსტიტუციური გადატრიალების შედეგად, დაყალბებული არჩევნების შედეგად მიტაცება ხელისუფლების. სასამართლო არის ცუდი, კლანური, მაგრამ სასამართლო არსებობდა და აქედან გამომდინარე არსებობს. მიუხედავად იმისა, რომ ეს სასამართლო არის ერთპარტიული, პარტიული გადაწყვეტილების მიუღები ორგანო და ფაქტობრივად ამ სასამართლოს 60-მდე პოლიტპატიმარი ყავს მძევლად აყვანილი. ჩვენ აუცილებლად ამას და მივიღებთ იმ შედეგს, რა შედეგიც გვინდა და თქვენ კითხვაში იყო. შედეგი არის შემდეგი, რომ მეორე მოთხოვნა დაკმაყოფილდეს და მე ღმრთ ვარ დარწმუნებული, ოპოზიციის თანმიმდევრულობის შემთხვევაში ეს ორი პირობა აუცილებლად დაკმაყოფილდება. ბატონო თენგო, თქვენ ახსენეთ რამდენჯერმე სანქციები, რომელიც ხალხის წინააღმდეგ განხორციელებულ ზეწოლას, რეპრესიებს, პოლიტიკური პატიმრების ციხეში ჯდომას მოჰყვა, თუმცა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების მიერ ინდივიდუალურად დაწესებულ სანქციებსა, თუ ბრიტანეთის ასევე ძალიან მნიშვნელოვან სანქციებზე, ახლა ორ კვირაში საუბარი იწყება უпростоრად დაიწყო იმაზეც, რომ შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ და საფრთხის ქვეშ დადგეს ვიზა ლიბერალიზაცია, რომელიც დიდი მონაპოვარი იყო საქართველოსთვის. რეალობაში დგას თუ არა საკითხი ასე, რომ ერთ დღესაც შესაძლებელია ჩვენ გვითხრან, რომ უვიზო მიმოსვლა აღარ გვექნება, იმიტომ რომ ცხოვრობთ არადემოკრატიულ ქვეყანაში და ამ საფრთხისკენ მიჰყავს თუ არა ქართული ოცნების რეჟიმს ქვეყანა. რუსულმა რეჟიმმა გადაწყვეტა საქართველოს მოაქციოს იზოლაციაში. ეს არის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა რუსეთთან ერთად ქართული ოცნების და საბოლოო ჯამში იმიტომ არის ეს რუსული რეჟიმი. პროდასავლური ოპოზიცია ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ გაიმიჯნოს ამ შემთხვევაში ქართული ოცნება და ქართული ხალხი ერთმანეთისგან. სანქციები დაეკისროს ქართული ოცნების და ადამიანის უფლებების და თავისუფლების დამრღვევ პირებს და ქართული ოცნების წარმომადგენლებს და ეს სანქციები და ეს ზეწოლა არ შეეხოს ქართულ ხალხს. ქართული ოცნება კი პირიქით ყველანაირად ცდილობს ის, რომ ეს მათი მიერ ჩადენილი ცუდი საქციელის შედეგები და მათ მიერ მოღალატეობრივი არაეროვნული ნაბიჯები მათ შორის რამდენად არის ეს რეალური და შესაძლებელი, რომ მოახერხოს ოპოზიციამ თუ ქუჩაში გამოსულმა ქართულმა ხალხმა, რომ შეჩერდეს პროცესი, რომელიც საკმაოდ დიდ საფრთხის ქვეშ აყენებს მოქალაქეებსაც და განსაკუთრებით ბიზნესს, რომელიც დასავლურ ბაზარზე, ქვეყნის ეკონომიკაზე აისახება ეს ყველაფერი. ეს შესაძლებელია, რა თქმა უნდა, და ამაზე პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება მოუწევს ქართულ ოცნებას. და არა მხოლოდ პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება, თუ რამეზე ჩატარდება გამოძიება და თუ რამეზე შეიქმნება საგამოძიებო კომისია, არის ის, რასაც ქართული ოცნება რუსული რეჟიმის, ასე ვთქვათ, რუსეთის დახმარებით და საბოლოო ჯამში რუსულ რეჟიმად ცევის პირობებში აკეთებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიზანმიმართულია. მე არ ვთვლი ამას, რომ
ქართული ოცნება ამას აკეთებს იმ ნაწილში, რომ რაღაცა შემთხვევით ან ვინმეს ინიციატივით არის ეს არა, ეს არის ქართული ოცნების მიერ გადადგმული ნაბიჯებით, რომელიც ადამიანის უფლებების, თავისუფლებების, ქვეყნის დემოკრატიზაციის, ქვეყნის ევროპული მადლობა. მომავლის წარმოგიდგენიათ 60 პოლიტპატიმარი ყავდეს ქვეყანას და მას ჰქონდეს ვიზა ლიბერალიზაცია ევროპასთან. თქვენ წარმოგიდგენიათ 60 პოლიტპატიმარი ყავდეს სახელმწიფოს და ის სახელმწიფო და იმ სახელმწიფოს ხელისუფლების პირები თავისუფლად გადააწყობდნენ საკუთარ გამორიცხულია. ჩვენ ქართული ოცნება უნდა მოვაშოროთ საქართველოსთან, იმედან დიახ, მადლობა თქვენთანაც. მადლობა, უსმენდით თენგო თევზაძეს, კოალიცია ცვლილებებისთვის წევრი იყო დღის ამბების სტუმარი, ჩვენ ახლა რეკლამას